მოგესალმებით ყველას. მშვიდობიან და კაი დღეს გისურვებთ. დღეს 17 მაისს. ძალიან საინტერესო ფასდაკლება იმ ადამიანებისთვის, ვინც ცდილობს დაიბრუნოს თავის სიყვარული. აი ესეთი ლამაზი წმინდა ბენედიქტეს სასიყვარულო თილისმა, რომელიც თილისმაც მოგცემთ საშუალებას დაიბრუნოთ ის წასული. დიდი ხნის უკან წასული სიყვარული. გაუღვიძოთ გრძნობა. გადმოადგმევინოთ თქვენს მიმართებაში ნაბიჯი. შექმნათ იდეალური წყვილი. დაბლოკოთ მესამე პირი, დაბლოკოთ სხვასთან ურთიერთობა, მაგრამ ამის გამოყენება არ შეგიძლიათ იმათ, ვინც ხართ მესამე პირი. ეს არის მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვისაც თავისი ურთიერთობის დაბრუნება უნდა და თავისი სიყვარულის. ამ რიტუალში შედის გრძნობების გაძლიერება, ურთიერთობის დალაგება, ნაბიჯების გადმოდგმა, ბლოკის ახსნა, ფინანსების გახსნა, წინსვლა, წარმატება, ბედი და მთავარი წმინდა ბენედიქტის თილისმა არის დამცავი ყველა ნეგატივისგან. მუშაობა მიმდინარეობს 10 დღე, მე-11 დღეს აქტიურდება. გააქტიურებიდან 2 დღეში იგზავნება თქვენთან. მიღებიდან 5 დღეში იწყება სრული ცვლილება. ამისთვის არის საჭირო ფოტოსურათი, დაბადების წელი, თვე, რიცხვი, სახელი და მიკავშირდით პირადში. მხოლოდ 17 მაისს.